თქვენ არ გაქვს საშუალება სოფელში ცხოვრობ და სადა არის არ არის. დასურველია რომ იყოს ჭამა მაგას. ზედმეტი თქმა რა თუნდა 2-ა ზედმეტი თქმა. არა მგონია. არ არის დღეს ის სიტუაცია რომ უფასოება იყოს ბავშვებისთვის. ისე სასურველი იქნებოდა თუ არა? კი, მე მგონი სასურველი იქნებოდა. ძალიან კაი იქნება უფასო თუ იქნება ამ ჩვენ ბატა ქვეყანაში. კარგი იქნება. ჩემ დროს უფასო იყო და ცუდი არ იქნებოდა ნამდვილად. ყובה? რა ვიცი, მე ხა სკოლასაც გააჩნია. ჩვენ ქვეყანაში წარმოუდგენელია ეგეთი რაღაც. უნდა იყოს უფასო. უფასო უნდა იყოს ნამდვილად. ფიქრობ რომ კი, აუცილებლად უფასო უნდა იყოს დღევანდელ ცხოვრებაში შილო. როგორ არ უნდა იყოს, უნდა იყოს. ცოდები არ არიან ბავშვები, დილაუთენია მიდიან სკოლაში და უჭმელები არიან. ბავშვებისთვის უფასო უნდა იყოს, ასე ვფიქრობ. ეხმაროს ალბათ ცხოვრობამ, საზოგადოებამ. თუ იქნება კარგია ბავშვებისთვის. უნდა იყოს, მაგრამ ვინ მოგცემს? სწავლის ყველა საკ საშუალო რომ ბავშვი სკოლაში არა. ნამდვილად არ აქვს. მე მაგალითად ვერ ვატან ყოველთვის. Ну, რა თქმა უნდა, უფასო უნდა იყოს, რა მგონი. ფიქრობ, ყველას ბევრს უჭირს და.